საფოქტისიაშვილის 20 ევრო მუშაკთა გაერთიანების წევრი გვერდება ახლა Skype #ethershi და მასთან ვისაუბრებთ რეორგანიზაციის ავკარგიანობის დეტალებზე და იმაზე თუ რას აპირებს პროფკავშირი ამ ფაქტების პარალელურად როგორ დაიცავს საფოქტო ხაზია ჩვენ ხედავთ და ხომ გესმით ჩვენი ხმა კარგად პირველ რიგში ეს უნდა გითხოთ მოგესალმებით, დიახ, მესმის. თქვენ თუ გესმის კარგად. დიახ, ჩვენც გესმის, ოფო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Პირველი კითხვა მინდა დაგისვათ, ანუ პირველი სტუმარი ჩვენ მოვისმინეთ ბათუმელი სოციალური მუშაკის ინტერვიუ, სადაც ძალიან ბევრ საინტერესო დეტალზე გააკეთა აქცენტი ნინო ცეცხლაძემ. თქვენ მინდა გკითხოთ, თქვენი აზრით, თქვენი მოსაზრებით, რა ნიშნით გაუშვეს სოციალური მუშაკები სამსახურში და რატომ რა ნიშნით შეარჩიეს ისინი, ვისანაც შეწყდა კონტრაქტი, ასე ვთქვათ. ჩვენი ერთ-ერთი მოთხოვნა ზუსტად ეგ არის, რომ გავიგოთ რა ნიშნით მოხდა ამ ადამიანების გათავისუფლება, იმიტომ რომ ყველა მათგანი არის კვალიფიციური, გამოცდილი 2002 წლიდან, ანუ ზუსტად იმ პერიოდიდან მოდიან, როდესაც სოციალური კეთილდღეობის პოლიტიკა და ზოგადად სოციალური მსახურების სააგენტო იქმნებოდა და ანუ მე ამაზე პასუხი ნამდვილად არ მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბუნდოვანია რა მიზეზით მოხდა არაკვალიფიციურობის გამო თუ არ გვინდა ვიფიქროთ, რომ გაფიცვაში მონაწილეობის გამო ყოფილიყო ეს, იმიტომ რომ სხვადასხვა რეგიონიდან ადამიანები არიან, როგორც აქტიური აქტივისტები გაფიცვის პერიოდში, ასევე ისეთი ადამიანები, ვინც სრულიად ახალი მისული იყო სააგენტოში და მათ სერტიფიცირებაც აქვთ გავლილი, განათლებაც ბევრი ბაკალავრიატის სტუდენტიც იყო და ასე შემდეგ. ანუ სამწუხაროდ აი ამ კონკრეტულ კითხვაზე ნამდვილად არ გვაქვს პასუხი, თუ რა გახდა ამ ადამიანების შემცირების მიზეზი. მე კიდე ერთი კითხვა, რომელიც მიჩნდება ამ საკითხთან დაკავშირებით, არის რატომ დაინახა საერთოდ სამინისტრომ ამ რეორგანიზაციის გატარების საჭიროებამ, რაღაცას ემსახურება, ხო, როგორც ამბობენ ოფიციალური წყაროები, როგორც აორცელებენ საკუთარ განცხადებას, გიორგი წოწკოლაურის და მერი მაღლაფერძის კომენტარს ისმენ და გადაცემის დასაწყისში ჩვენი მაყურებელი, მთავარი მიზანი არის, რომ ოჯახში მომხდარი ძალადობის უკეთ მართვა და დაკვირვება და აღმოფხვრა შეძლონ უწყებებ. ანუ სერვისების გაერთიანება, ეს სიტყვა იხმარა ქალბატონმა მერი. ხო, ანუ რატო დაინახეს ამის საჭიროება, რომ რა მიზანს ისახავენ ამ გაერთიანებით, რატო ვერ ახერხებდა წინა სოციალური სააგენტო და რატო მოახერხებენ აი ახალი სპირობებში, რა შეიცვალა ისეთი ღირებული მოკლედ ამ რეორგანიზაციით? მოკლედ გაფიცვის პერიოდიდან მოყოლებული ჩვენ სოციალურ მუშაკებს ჰქონდა არა მარტო წმინდა შრომითი უფლებებზე დავა ამ საქმეველთან, არამედ ზუსტად ამ სერვისებზე და მომსახურებების არქონაზე და მიუთითებდით, ანუ თუ გეხსოვება და საზოგადოებასაც შევახსენებ, 20 პუნქტიანი მოთხოვნა ჰქონდა, რაც სწორედ სისტემურ ხარვეზებზე და სისტემის გაუმჯობესებაზე მიუთითებდა. ანუ რეორგანიზაცია ჩემი აზრით დაიწყეს სწორედ მაგიტომ, რომ იმ სისტემაში დენი დარღვევა იყო და იმდენად ვერ ახერხებდნენ ამის გაუმჯობესებას, რომ გადაწყვიტეს რაღაცა გაერთიანებულიყვნენ ამ ტრაფიკინგის ფონდთან, თუმცა ესეც ძალიან მეეჭვება, რომ პირიქით ამ პროცესით უფრო უმატებენ სოციალურ მუშაკებს ამ ტრაფიკინგის ფონდის მიმართულებებსაც დამატებით იმისა, რაც ქონდათ. შესაბამისად ესით უნდა მომხდარიყო რეორგანიზაცია და სრულიად ახალი სისტემის დანერგვა, თუმცა რამდენად სასარგებლო და კარგი იქნება როგორც სოციალურ მუშაკებისთვის, ასევე ბენეფიციარებისთვის ამ ტრაფიკინგის ფონდთან, რომელიც ახსევე მომსახურება იყო, გაერთიანება ნამდვილად ვერ გეტყვით. რაც შეეხება ამ რეორგანიზაციის დროს რა განვითარდა, რა შეიცვალა და უკეთესობისკენ წავიდა თუ არა, ცოტა გამიჭირდება ამის თქმაც, იმიტომ რომ განსხვავებული პრაქტიკებია რეგიონების მიხედვით. შეიძლება სააგენტო ამბობს, რომ ჩვენ დავუმატეთ მანქანები და ტრანსპორტირება, ანუ ამ რეორგანიზაციის პროცესში ჰქონდათ სოციმუშაკებს, შეიძლება ეს თქვა რამდენიმე სერვის ცენტრზე, მაგალითად თბილისის სერვის ცენტრებზე, თუმცა წარმოიდგინეთ ერთი მანქანა ყავდა მთლიანად იმერეთის რეგიონს, რომელშიც 8 რეგიონი შედის, ანუ მუნიციპალიტეტი შედის და როგორ წარმოგიდგენიათ, ტყიბულშიც მაგალითად და საჩხერეშიც ერთდროულად რომ მომხდარიყო გადაუდებელ შემთხვევაზე გასვლა, ის ერთი მანქანა რომელიც უნდა მომსახურებოდა. ნინო, ეს პრობლემა, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, შარშან გაფიცვების დროსაც იყო დაყენებული და ნაწილობრივ
ობრივი მოგვარების და კიდევ დაპირებების გამო შეწყვიტეთ თქვენ რომ აი სახელმწიფოსგან იყო დაპირება რომ ეს პრობლემები მოგვარდებოდა და ჩვენ გვახსოვს რომ ტრანსპორტის ნაწილში რაღაც პრობლემები მოგვარდა ეხლა რა პირობებში უწევთ სოციალურ მუშაკებს მუშაობა თქვენ კვლავ საუბრობთ ამ პრობლემაზე და ეხლა რა მდგომარეობა არის ამაზე გითხარით და შემდეგ უნდა გკითხოთ კონკურსის სანდოობაზე რომელიც უკვე დაანონსებულია Ano, manchmal tut es halt auch da tatsächlich man kann ja ich habe mir das gemacht, dann ich entlang des Kartons der Tormeti man kann alles gerade nach der Bulgarda Tbilisisa. Ano, Ragazebik ist jetzt alles mal getan, schon mit heute alles erwähnt, Psychologie damit etwas, Magram Sami Psychologie damit es, erti Tbilisi, erti Mereci, erti Memgoni, Kamokarci. Ano, es alles per Titkos Nazi Lobri Ragazak et Deba, Mara Internet, Passaduria, Mainz, Seriosula, das ist so das Problem. Ან მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ დღესაც თითქმის იგივე გამოწვევების წინაშე დგანან სოციალური მუშაკები და ბენეფიციარებიც ვიდრე იდგნენ. Ან რეალურად ქმედითი ნაბიჯები, რომ მართლა გაუმჯობესებული იყო რამე, არ გაკეთებულა. Კადრების დამატებასთან დაკავშირებითაც წეგან თქვენ ამბობთ, რომ პოზიტიურად უყურებს ტრაფიკინგის ფონდით, მაგალითად ჩვენ დავამატებთ არც თუ არ შემცირდება, არამედ გაიზრდება სოციალური მუშაკების თანამდებობები, ხო? ანუ უბრალოდ რაოდენობა. Ეგივე პრობლემის წინაშე ვდგავართ დღესაც. წესით და რიგით სოციალური სამუშაოს შესახებ კანონის მიხედვით 50 სოციალური მუშაკი უნდა დამატებულიყო 2020 წელს. Ანუ ჯამში უნდა ყოლოდა 295 სოციალური მუშაკი. Მაგრამ იმიტომ რომ ქვეყანაში არ არსებობს კვალიფიციური კადრი ამდენი, რომ დაამატო, ამიტომ ვერ ახერხებდნენ და ვერ აყავდათ და იმიტომ დარჩა იმდენი რამდენიც არის. Ანუ რეალურად ვერაფერი ვერ კეთდება, ვერაფერი წინ ვერ მიდის, გარდა იმისა, რომ აქეთ გაუშვეს სოციალური მუშაკები. Და ანუ კიდევ ერთი კითხვა რაც გვინდა დავსვათ არის, რომ აი კონკურსთან დაკავშირებით გვექნება ასევე კითხვა, მაგრამ აი ხა ახსენეთ სოციალური მუშაკების რაოდენობა არ იყო საკმარისი. Არც მაშინ რაღაცა პოზიციებს კი დაამატებენ, მაგრამ არც ეს არ იქნება საკმარისი სავარაუდოდ, მაგრამ აი ამ შუალედში, როცა პირველ თებერვალს თუ ხუთ თებერვალს რო დასრულდება ეს რეორგანიზაციის პროცესი და გადავა სრულიად ფუნქციები ახალი ორგანოს ქვეშ, ამ დროს იქნება კიდევ უფრო ნაკლები სოციალური მუშაკი, ვიდრე მანამდე, რომელზეც ვამბობთ, რომ ისედაც საკმარისი არა. Იმიტომ რომ საკონკურსო პერიოდი იქნება. კი და ანუ რაღაც საკონკურსო პერიოდამდე 30-ით ნაკლები. კი, საკონკურსო პერიოდამდე კიდევ უფრო ნაკლები გვეყოლება, ვიდრე ახლა გვყავდა და ახლაც წუწუნებდით იმაზე, რომ ცოტანი არიან. ხო არ გვექნება რაიმე კრიზისი, ჩავარდნა ხო არ ექნება ამ სააგენტოს, რაიმე საფრთხეს ხო არ ხედავთ, სანამ დაკომპლექტდება ახალი შემადგენლობა, შეიძლება ითქვას. დავიწყებ იმით, რომ ძალიან ალოგიკურია და ანუ ვერ ხვდები, რატომ უნდა მოგეხსნა 40 სოციალური მუშაკი, როდესაც შენ მთელი წლის განმავლობაში ამბობ, რომ მე კი მინდა რომ 50 ადამიანით კიდევ გავზარდო არსებული რაოდენობა, თუმცა რადგან ქვეყანაში ამდენი სოციალური მუშაკი არ მყავს, იმიტომ რომ ვინც ბაკალავრიატს და მაგისტრატურას ამთავრებს, მიდის სხვადასხვა უწყებებში, იმიტომ რომ უფრო მეტი ხელფასი, უფრო მეტი სერვისები, უფრო მოქნილია და სამუშაო პირობებიც უკეთესია. ამიტომ არავის არ უნდა სააგენტოში დასაქმება და ამ დროს ათავისუფლებ 40 სოციალურ მუშაკს და ტრაფიკინგის ფონდი ამბობს, რომ დაემატება ვაკანტური ადგილები. Ანუ საჭიროება რეალურად, ესე იგი, აქვთ ხო დამატების თორე, რატო იტყოდნენ, რომ დავამატებ. Და რა საჭირო ამ კონკურსის გამოცხადება, როდესაც არ ყავს კონკურენტი ადამიანი ანუ ამ კვალიფიციური გაშვებული კადრების, იმიტომ რომ მათ არ აქვთ არც განათლება, არც კვალიფიციურები არიან, არც პრაქტიკული გამოცდილება არ აქვთ და კონკურსში მაინც ეს ფორმალურად მიყავს და ამ დროს ეს სამი თვე, ან ის პერიოდი, როდესაც კონკურსის დასრულებას დასჭირდება, თითოეულ სოციალურ მუშაკზე 150 შემთხვევა, როდესაც არის და ის 150 ბენეფიციართან მუშაობს, ამ ადამიანებს რას უშ ები რა გეგმა გაქვს, ვინ უნდა უზრუნველყოს მათი მომსახურება, ან ჩემთვის გაუგებარია. საერთოდ ვერ ხვდები მათ პოლიტიკას, რის საფუძველზე მოხდა ამ სოციალური მუშაკების შემცირება, როდესაც სოციალური მომსახურების სააგენტო ისედაც კრიზისია, კრიზისშია კადრების კუთხით მითუმეტეს. რადგან ვამბობთ, რომ ერთ სოციალურ მუშაკს აქვს 150-200 საქმე და ეხლა ალბათ 300-მდე ექნება, იმიტომ რომ მაგალითად იმერეთის რეგიონში თუ იყო 14 სოციალური მუშაკი
Kaiser Kaiserkreis Ან რატომ მოხდა საერთოდ ამ კონკრეტულად ამ ადამიანების არჩევა
გარჩევა, ამიტომაც პროფკავშირი აქტიურად გააგრძელებს კომუნიკაციას თვითონ სააგენტოსთან და ტრაფიკის ფონდთანაც, გამოვითხოვთ ყველა ამ ინფორმაციას რა როგორ მოხდა, შევისწავლით და შესწავლის შედეგად რა თქმა უნდა გადავწყვეტ შემდეგ როგორ ვიმოქმედეთ, ну ერთ-ერთ გზად სასამართლოს იგულისხმება. Софо, დიდი მადლობა იმ საუბრისთვის, რომელიც ახლა ჩვენ გქონდა. წარმატებას ვუსურებ სოციალურ მუშაკებს. წარმატებას ვუსურებ სოციალურ მუშაკებს და თქვენ კონკრეტულად აი ამ ბრძოლაში შრომითი უფლებებისთვის, ხო, არა მარტო სოციალური სააგენტოს კარგად განვითარების, არამედ კონკრეტული ადამიანების შრომითი უფლებებისთვის, რომლებიც დასაქმებული არიან იყვნენ უბრალოდ სოციალურ სააგენტოში. მადლობა სოფო ხტისშვილი, სოციალურ სოფო ხტისშვილი სოციალურ მუშაკთა პროფესიული კავშირის წევრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავამშვიდობთ სოფოს.